ქუდით ცნობადი არა ვარ, ლურჯი ქუდით ვარ ცნობილი იმ ხრივ, რომ უბრალოდ ვიღაცები ქუჩაში ჭავჭავაძე სადღაც რო გავულ ხოლმე, გამარჯობა როგორ ახარ? და რავი გაგიმარჯოს, კარგად შენ, მეთქი უკაცრავად ვერ გიცნობ. არა, მე შენს ვიდეოებს უყურებ და ანუ მე რა ხო ინტერესის გამო შევდივარ და ანუ ეხა ვცნობ და ვერა და ეხა აუ შენახალ ბიჭო იმიტომ რომ ანუ შეხვედრადაც ვიყავი რა ეხა მაშინ თოკოსთან ვიყავი წარმოიდგინე თოკოსთან ხო აი ყველამ უნდა მიცნობდეს წესით რა შეგნით ვინც არის მივედი ესე ჯგუფში 12 კაცი თუ რაღაც იყო და დავჯექი ქუდის გარეშე ვარ ხო და ნუ აი ვაპარაკობ და ეხა მაინტერესებს რომ მეც რაღაცა ესე რეპლიკებს ვისვრი ეხა რა და აი მაინტერესებს ეხა ხალხის რეაქცია ხო და აი არა ვისხმა არა მოუღია რა საერთოდ ანუ მე შესვენების მერე შევუბრუნდი ლურჯი ქუდი და შენ ახარო ხო და ანუ მე ხა ხტები აი ეგ არის რა რომ ტიპი ქუდით მცნობს და რა იმით რომ რაღაცებს ვაპარაკო ანუ იმისთვის ცნობადი არა ვარ ის ჩემზე რეკომენდაციას არავის არ გაუწევს იმიტომ რომ არ მიცნობს მაგრამ დავამახსოვრდი ანუ თავარი თემა არის რომ რაღაც ტიპს თუ გინდა რომ დაამახსოვრდე რაღაცა ვიზუალური მაიდენტიფიცირებელი უნდა შემოიტანო ლოგოს რა შეძახიან ხო ლოგო არის რაღაცა ვიზუალური იდენტობა თუმცა ანუ ეგეთივე ვიზუალური იდენტობა შეგიძლია როგორც პერსონალურმა ბრენდმა რაღაცა შემოიტანო რომელიც დისონანსში მოიყვანს ტიპთან მაგალითად შეიძლება იყოს ქუდი შეიძლება იყოს ყელსაბამი სამაჯური ბეჭედი რაღაცა ტიპის მაიკა ჩაცმულობა რომელიც მარტო შენ გაცვია და ეს ამას რატო აცვიეს ანუ ისეთი რაღაც უნდა იყოს, როდესაც აი რავი, ხო არის რა ის რა თქვა მე რომ შენ თუ გინდა რომ რაღაცა კარგად გამახსოვრდეს, რაღაცა მაგალითად სპილოს თუ დაინახავ იმაში რა ქვია, ტრენინგ ცენტრში სადღაც ოთახში, ანუ ის მომენტი სულ დაგამახსოვრდება, მაგრამ ახლა ტრენინგ ცენტრში რო ტელევიზორი კიდია, ის არ დაგამახსოვრდება. ანუ რაღაცა ისეთი უნდა იყოს, რომელიც აბსურდია.